Sağlam uçuydu o bir sanmıyor, bu bırakın. Memin de sevacağım o. İz umdümesi dreğer, omelic tito olma çöğünta ganmada sürüleyat sakartolum gada uytan et guşin. Da gavak eto ramo dönüme ganska deba, omelic albat aktual uru ikneba presis atuiz. Aseve minde o çadorum İz ramo dönüme şekit var, omelsat presis çarmamad genlebi. Საოცარი განმეორებით და დაზინებით მისვამენ. დღეს კიდევ ერთხელ გავაშუქო და გავცე პასუხი ამ კითხვებს და პრესის წარმომადგენლებს ძალიან ვთხოვ, რომ ყურადღებით მომიცმინონ და იქნება ამჯერზე გაიგონ რა. მე ამას დაცინვით არ ვაცხადებ და აღარ გაიმეორონ ეს კითხვები, იმიტომ რომ ჩემი პასუხი მაინც იგივე არის ყოველჯერზე. აგერ პირდაპირ ეთერში ვართ, ყველანი მიიღებთ და წინასწარ გეტყვით ამ კითხვებზე კიდევ ერთხელ პასუხს. გუშინ ჩემი აზრით ჩვენ ძალიან დიდი გამარჯვება მოვიპოვეთ, იმიტომ რომ მთელმა საქართველომ და ასევე მთელმა მსოფლიომ დაინახა, რომ ამ უსამართლოესი ფილმის, ამ ჩვენი უღრმესი ტრადიციის შემრყონელი და შეურაცხყოფელი აქტის მშვიდობიანად ჩატარება ქართველ ერში შეუძლებელი არის. მთელი მსოფლიო და მთელი საქართველო უცხერდა, თუ როგორ ერთიანად, მედრად და მტკიცედ აპროტესტებდა უამრავი ხალხი ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა კუთხეებში და სხვადასხვა წერტილებში იმ მსგავსობას, რასაც ადგილი ჰქონდა. ჩვენ გვირდებოდით, რომ შევიდოდით, გავწევდით პოლიციელებს და შევწყვეტით ამ კინოსეანს, მაგრამ რა თქმა უნდა, პოლიციამ ჩვენზე იხმარა ძალიან უხეში, ჩვენზე ბევრად უფრო აღმატებული ძალა და ფიზიკურად ჩვენ ეს ვერ შევძელით. ერთი მომენტი, ჩვენ ახლოს ვიყავით ამირანის კინოთეატრის შესასვლელთან შესვლასთან, მაგრამ მერე გამოვიდა სპეცდანიშნულების დამატებითი რაზმები, დაგვიშინეს ხელკეტები, იძალადეს ჩვენზე და ასეთი ბრუტალური ძალით გადმოგვატრიეს აქეთ. ჩვენ ყოველთვის ვაცხადებდით, რომ ჩვენ ვემიჯნებით რაღაც ესეთ ძალადობას, არასოდეს ჩვენს გეგმებში ამ აქციასთან დაკავშირებით არ ყოფილა ამ ბიჭების სისხლის დაღვრა. ჩვენ რომ ეს გდომოდა, ღმერთმა დაგვიფაროს და ჩვენ რომ მოქცეულიყავით ისე, როგორც იქცეოდნენ სხვა ჩვენთვის სრულიად უცხო აქციის წარმომადგენლები ზაფხულის განმავლობაში, ჩვენ ამას ვიზამდით, მოვიდოდით აქ სუსხვანაირი შემართებით, სუსხვანაირი შეიარაღებით, სუსხვანაირი ორგანიზებით და დავღრიდით ღმერთთან უკნას ქართველების სისხლს. ჩვენთვის ეს სრულიად მიუღებელი იყო, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ მთელ მსოფლიოს დაენახა, რომ პოლიციის უზარმაზარი ძალების გარეშე ასეთ ფილმს საქართველოში ვერავინ ვერ ჩაატარებს. და ეს არის ფაქტი. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ტექნიკურად ფილმის ჩვენება არ შემწყდარა, არანაირი პრემიერა ჩვენი აზრით არ შედგა. ის რამოდენიმე ადამიანი, ანგაჟირებული, რომელიც ხელფას აკეთებს იმაში, რომ ესეთ აქციებში მიიღოს მონაწილეობა, რომელიც ესწრებოდა ამ სეანსებს, არ არის ქართული საზოგადოების სამაყურებლო ინტერესის გამომხატველი. ეს არის სულ სხვა პლასტი, სულ სხვა იდეოლოგიითა და სულ სხვა მომზადებით და სულ სხვა მიზნებით ჩასული ხალხი ამ კინოთეატრში, რომელშიც ყველა სხვა სეანსი ბავშვებს გაუქმეს, მულტფილმების ჩვენება, ფილმების ჩვენება, ბილეთები ჰქონდათ ბავშვებს ნაყიდი გუშინ, რათა ეს ბინძური საკრალური აქტი ჩაეტარებიათ. გუშინ მე ჟურნალისტები მეკითხებოდნენ, რა გაქვთ თქვენ სათქმელი იმ ხალხისათვის, ვინც ამ კინოთეატრებში შევიდაო. ქალბატონო, იქნებ ცოტა მომისმინოთ რა, მიშლით ხელს, ბოდიშ ვიხდი. და ვინც ამ კინოთეატრებში შევიდაო, რას ეტყვითო ამ ხალხსო? და მე ჟურნალისტებს გუშინ ვუთხარო, მე არაფერს არ ვეტყვი ამ ხალხს მეთქი. ჩემი მხრიდან უბრალოდ ვიტყვი, რომ მე რომ რაიმე სეირის საყურებლად მივდიოდე, რომას დარწმუნებული ვიყო, რომ ამ სეირის ყურებაში მე არაფერს ამორალურს არ ჩავდივარ.
მაგალითად მივდიოდე ჩემთვის საყვარელი რაიმე ქართული ფილმის ჩვენებაზე და რატომღაც ჩემთვის გაუგებარი მიზეზების გამო მთელი ქართული საზოგადოება გამოდიოდა სამის წინააღმდეგ, მწერდეს, იდგეს, აპროტესტებდეს და მეუბნებოდეს: ლევან, ნუ მიდიხარ ამ სეირის სანახაოთო, მე ამ ხალხს აუცილებლად ვეტყოდი, ოღონდ თქვენ გული არ გატკინოთ, რახან მეც ქართველი ვარ. არ მესმის, რატომ აი ესე გამზარდეს, რომ არ მესმის, რატომ უნდა უყურო ბაში არჩევს. მაგრამ თქვენ საპატივცემულოდ მე რა თქმა უნდა თქვენ არ შეურაცხყოფ და არ წავალ ამ სეირის საყურებლად და სახში უყურებ თუ მაინც და მაინც მინდა მეთქი ეს. და აი ამაშიც ჩანს ფუნდამენტალური განსხვავება, რა არის კულტურული ადამიანი და რა არის ქაჯი და უკულტურო ადამიანი, რომელმაც არ იცის ზრდილობა, არ იცის საკუთარი ერის თაყვანისცემა და პატივისცემა. რაც ეხება იმ მოვლენებს, რომლებიც გუშინ გავითარდა, მიუხედავად იმისა, რომ ჩემთვის აი 50 წელს მიტანებული კაცისთვის ეს უდიდესი ფიზიკური დატვირთვა იყო, ერთ-ორჯერ კი ნაღამ ძვალი მოვიტეხე, უდიდესი სიმძიმე ვიგრძენით ყველა იმ ჭყლეტაში და იმ გაწევ გამოწევაში, ყველაზე უფრო მძიმე ამ პროცესში ჩემთვის იყო რა თქმა უნდა სულიერი განსაცდელი და ის შეურაცხყოფა, რომელიც ჩვენ მოგვაყენა ჩვენმა ხელისუფლებამ. ჯერ ერთი, როდესაც აქედან დავიძარეთ ჩვენი მშვიდობიანი მსვლელობით აი ამ გრატოს შენობის სახურავიდან, ვიღაც ჭინკებმა გადმოგვანთხიეს თავზე ფეკალური მასები და რამოდენიმე ათეული კაცი დაისვარა ამ ფეკალური მასებით. და მიუხედავად იმისა, რომ ეს ჭინკის საქმე არის სახურავზე აძურეს და თავისი შიგთავსი თავზე გადმოგანთხიოს შენ, იმიტომ რომ ღირსეული ადამიანი ასე არასოდეს არ მოიქცევა, ხომ? მაინც ეს იყო რაღაცა სიმბოლო ამ ადამიანების მსოფლმხედველობისა. და მე მთელი ამ საღამოს განმავლობაში და მათ ეგონათ, რომ ჩვენ შეურაცხყოფენ აი ამ ჩვენი დასვრით. და მე მთელი ამ უმძიმესი 8 საათის განმავლობაში, როდესაც ჩვენ უდიდეს ფიზიკურ განსასწელს გაუძელით, ჩვენ რა თქმა უნდა გულს გვიხეთკავდა ის ფაქტი, რომ ისინი სახურავებიდან და ხიდებიდან სეირს უყურებდნენ, დაგჩინოდნენ, რაღაც მუსიკას გვირთავდნენ და თავისი აზრით რაღაც შეურაცხყოფას გვაყენებდნენ. და მე მინდა უთხრა მათ, რომ ღმერთმა გიშველო შვილებო, ეგ შეურაცხყოფა გაპატიოთ და ეგ თქვენი ბოროტება შეგინდოთ და გამოგასწოროთ და დაგაყენოთ თქვენი ქვეყნისა და მისი ტრადიციების სიყვარულის გზაზე. მე მეტი სხვა თქვენთვის სათქმელი არ აქვს. რაც ეხება პოლიციელების საქციელს, იქ იყვნენ რა თქმა უნდა პოლიციელები, რომლებსაც თავის მასაში ეტყობოდათ, რომ ძალიან განიცდიდნენ ამ ბრძანების შესრულებას, ძალიან რწმენოდათ თავიანთი საქციელისა და ძალიან მძიმედ იყვნენ, ძალიან ყურადღებით გვისმენდნენ ჩვენს კერძო საუბრებშიც კი და ადამიანს თვალებზე ხო ეტყობა რა, როგორი განწყობა აქვს. და აი მაგ პოლიციელებს მე მათი ასეთი საქციელისათვის, მიუხედავად იმისა, რომ ისინი უღირსებას იცავდნენ და მიუხედავად იმისა, რომ ისინი აბსოლუტურად არაადამიანურ იდეოლოგიას იცავდნენ, მიუხედავად იმისა, რომ მათ ეტყობა ოჯახებში არ ასწავლეს, რომ არავითარი კარიერა, სამსახური და ხელფასი არ ღირს ზნეობად, აი ამის მიუხედავად აი მაგ ხალხს, ვინც ადამიანის სახეს ინარჩუნებდა ამ უმძიმეს საათებში, მინდა მადლობა უთხრა ამისათვის რა. მაგრამ აქ ამავე დროს ჩვენ და სამარცხვინოდა და სამწუხაროდ იქ იყვნენ არაადამიანური ქცევის პოლიციელები. ერთ-ერთი მათგანი მაგალითად არ გეწუწუნებით, ლაპარაკის დროს თვალებში მიყურებდა, ღიმილით შეურაცხყოფდა და ჟურნალისტებს რო არ დაენახათ, ისე მწარედ მირტყავდა წვივებში წვეტიან ფეხსაცმელებს და რო უთხარი რატომ მიტყავ მეთქი, ხო ხედავ რო მე შენ ხელს არ გირტყავ მეთქი, რა გვარისა ხარ მეთქი, ამეკნეა ხელი გაიქცა და მერე თავისი ძმაბიჭების დასანახავად იქიდან იქაჩებოდა ჩემზე, როგორც შეუნდგარი ძველი ბიჭი. და მინდა მასეთ პოლიციელებს, რომლებიც რამოდენიმე იყვნენ იქ, უთხრა: თქვენ მიშა სააკაშვილის ეპოქის გადმონაშთო სირცხვილო სამართალ დამცავებისა, მოვა დრო და თქვენ პასუხს აგებთ აი ამ თქვენი არაადამიანური დამოკიდებულებისათვის ადამიანების მიმართ, იმიტომ რომ ჩემთვის სრულიად ცხადია, რომ ადამიანი, ვისაც ასე სიამოვნებს,
უიარაღო მშვიდობიანი ხალხის ცემა ტყება დაცინვა და ქვეშქვეშად არაკაცურად შეურაცხყოფა ის იმისთვის არ არის მისული რომ სამართალი დაიცვას ეს იმისთვის არის მისული პოლიციაში რომ ისიამონოს აი ამ რაღაცა მოიფხანოს ეს თავისი ეთყობა ბავშვობის კომპლექსები და მინდა უთხრა რომ თუ ძველი ბიჭები ხართ გაიხადეთ ფორმები გამოდით ქუჩაში და იძველ ბიჭებს და თუ პოლიციელები ხართ ნუ არცხენ ქართული პოლიციელის ფორმას და ქცევის კოდექსს და ბოლოს მინდა მათვე უთხრა რომ თქვენგან მეომარი არ გამოვა თქვენისთან არაკაცები ამ ქვეყანას ვერ დაიცავენ თუ რამის ბიჭები ხართ წადით და ბევრი გვაქვს საომარი და დასაცავი და იქ დაიცავით ჩვენ რას შეურაცხყოფთ და რას გვირთავთ ის მორალური უპირატესობა რომელიც ჩვენმა ერმა მოიპოვა გუშინ ჩვენთვის უაღრესად ძვირფასი არის კიდევ ერთხელ მექანიკური ეგრეთ წოდებული ჩატარება რაღაც ფილმის ჩვენებისა არ არის პრემიერა ფილმის პრემიერა არის როცა მე ჩემს ძეილობაში მეგობარს ან ვინმე ჩემ მეგობარ გოგოს დავპატიჟებდი კინოში ნაყინს უყიდდი და ვისიამოვნებდი ამ ფილმის ჩვენებით და ის რაც გუშინ ჩვენ ნახეთ ეს არის სასჯელი იმ ადამიანების ცხოვრების წესისა ეს არის მიწაზე ჯოჯოხეთი ცხოვრობდე ისე რომ შენი სამსახურის შენი სამუშაო შენი იდეოლოგიური შეურაცხყოფელი მოქმედების ნაწილი იყოს შენი ერის დაცინვაში ისე მოქმედებდე რომ გიწევდეს ესეთ ღონისძიებებს სიარული და მე მინდა გულითადად მიუსამძიმრო ამ ადამიანებს აი ამ საშინელებაში მონაწილეობის იძულება დავაგრძელოთ უფრო მნიშვნელოვანი თემებით ჩემი აზრით გუშინ ბიძინა ივანიშვილმა გადაკვეთა ის შეუქცევადი საკრალური ხაზი რომლის მერეც ბიძინას აღარ აქვს უფლება იყოს ამ ქვეყნის მართველი მან მიაყენა მიიღო მონაწილეობა მისი ხელმძღვანელობით ხელმძღვანელობის ქვეშ მყოფ ქვეყანაში ქვეყანას მიადგა უდიდესი მორალური და ზნეობრივი შეურაცხყოფა ეს ზარალად არ გადაიქცა ჩვენი ერის რეაქციის გამო მაგრამ ჩემი აზრით ბიძინას აღარ აქვს უფლება იყოს საქართველოს მართველი ამიტომ მე აი ამ შეურაცხყოფის გამო მოუწოდებ მას წავიდეს პოლიტიკიდან და აღარ იყოს არამარტო არაფორმალური მართველი საქართველოსი არამედ აღარ იყოს არანაირი მართველი საქართველოსი იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მან გადაკვეთა ხაზი რომლის იქითაც ჩემი აზრით მას ამისი მორალური უფლება აღარ აქვს მინდა უთხრა მას აქედან ბიძინა მე არ მიყვარს მიკიბულ მოკიბული ლაპარაკი თამაში ქვეშქვეშაობა და ეხლა რასაც ვიტყვი იქნება სრული პატივისცემით კაცობის კოდექსის მიმართ როდესაც ჩვენ ჩემთან სახლში მოხვედი გასულ აპრილს რაღაცა სათქმელით რაღაცა წინადადებით რაღაცა სათხოვარით როდესაც ეს საუბარი ჩვენში შედგა და მე შენივე წინადადებით გაგრძელდა შენთან სახლში იმავე თვეში დიდ მარხვაში და ამასაც მე ვაცხადებ საჯაროდ მხოლოდ იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ მე და შენ შევთანხმდით რომ ამ ჩვენს ორ შეხვედრას არ გავასაჯაროებდით მეორე დღეს თუ მესამე დღეს არ ვიცი რა მანქანებით და რანაირად ამ ჩვენი შეხვედრის ფაქტი გაზღერდა ქართულ პრესაში მე მგონი საერთო გაზეთში იყო ეს ფაქტი და მე და შენ ვკითხეთ ერთმანეთს ვისი ბრალი იყო ეს ორივე ვთქვით რომ ეს პირობა არ დაგვირღვევია მაგრამ ეს საჯარო ფაქტი არის და იმიტომ რომ ეს ფაქტი ცნობილი არის მე ეხლა აი ამ შეხვედრების შინაარს რა თქმა უნდა მე არასოდეს არ გავასაჯაროებ მე რა თქმა უნდა ჩვენი საუბრები არ ჩამიწერია იმიტომ რომ სტუმარი ხვთისა და იმედია რომ შენც მასე მოიქეცი და მე სიკვდილის კუბომდე მივიტან აი ამ საუბრის შინაარს ისევე როგორც ყველა კაცური პირისპირი საუბრის შინაარს იმიტომ რომ მე პატივს ვცემ იმ კოდექსს რომელსაც მე გავიზარდე მაგრამ ეხლა აი რო არ იყოს არავითარი საიდუმლოებები და მაიმუნოები გულწრფელად საჯაროდ გეუბნები რომ შენ აღარ აქვს უფლება საქართველოს ხელმძღვანელობისა მას მერე რაც შენი ხელმძღვანელობით მოხდა გუშინ თბილისში ამიტომ წადი ბიძინა პოლიტიკიდან დარჩი ამ ქვეყანაში აშენე კურორტები იყავი ქველმოქმედი კაცი აკეთე ის მილიონი კეთილი საქმე რაც გიკეთებია რისთვისაც მადლობელი ვართ მაგრამ ადამიანი რომლის მართლობის დროსაც ასეთი რაღაცა მოხდება აღარ უნდა იყოს მართველი ქვეყნისა
ამიტომ ჩემი აზრით ბიძინა ივანიშვილი უნდა გადადგეს ქართული ოცნების ხელმძღვანელობიდან, უნდა დაინიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები და უნდა გაიმარჯვოს იმ ხალხმა, ვინც მიიღებს დემოკრატიული გზით ხმათა უმრავლესობას. ჩემი აზრით, აი ჩემი პირადი ხმა, როგორც ჩემი ქვეყნის დაუღალავი პატრიოტისა და ჩემ სამშობლოზე შეყვარებული ადამიანისა, უნდა მიეცეს მხოლოდ და მხოლოდ იმ პოლიტიკოს, რომელიც ჩვენ დაგვირდება და შეგვისრულებს შემდეგ პირობებს. პირველი, გააუქმებს ანტიდისკრიმინაციულ კანონს. მეორე, აღკვეთს ნარკოვაჭრობას საქართველოში. მესამე, აღკვეთს უკონტროლო იმიგრაციას საქართველოში. მეოთხე, მოსპობს და აგრძელებს კაზინოებსა და აზარტულ თამაშებს საქართველოში. მეხუთე, მიიღებს საჯარო პროპაგანდის, გარყვნილების საჯარო პროპაგანდის ამგრძალველ კანონს საქართველოში. აი ჩემი ხმა, როგორც ერთი მოქალაქისა, ეკუთვნის ასეთ პოლიტიკოს. თუ ისი გამოჩდება, მე პირობას ვდებ, რომ თუ აი ამ ხუთივე ფუნქციის შეასრულებს, ის მიიღებს სრულიად საქართველოს ხმათა უმრავლესობას. აი პოლიტიკოსები, ხო ითხავთ თავს, რა უნდა გააკეთოთ, რომ მოიგოთ ჩვენი გული. აი დადეთ და შეასრულეთ ეს პირობა და აბსოლუტური უმრავლესობა პარლამენტში და მთავრობაში იქნება თქვენს ხელში. გააკეთეთ ეს და ვისაც გინდათ პოლიტიკა, ვისაც გინდათ ამ უბინძურეს სპორტში მონაწილეობა და მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა სწორედ თქვენ დაგიჭერთ ხარს. ყველა სხვა პოლიტიკოს, ვინც მიკიბულ მოკიბულად გველაპარაკება რაღაც გამოხატვის უფლებების დაცვის აუცილებლობაზე, მინდა აქედან ვუთხრა, თქვენ გაუნათლებელო ხაჯებო. ევროპის და გაეროს ადამიანთა უფლებების კონვენციებში ყველგან წერია, მე აი აგერ მიკეთია, სამკერდე ნიშანი მსოფლიო საოჯახო კონგრესის მსოფლიო ელჩისა, რომელიც ჩემთვის უდიდესი პატივი არის და რომელიც მე დამკიდა მკერდზე ჩემმა ათ გარდაცვლილმა ამერიკელმა მეგობარმა ლარი ჯეიკობსმა, რომელიც იყო აღმასრულებელი დირექტორი მსოფლიო საოჯახო კონგრესისა. და როგორმე თქვენზე უკეთესად ვერკვევი რა ხდება დასავლეთში და მოგახსენებთ, თვით გამოხატვის, რაც სისულელია, უпростоრად ქართულად რომ თქვა, გამოხატვის ეგრეთ წოდებული უფლებები ყველა ნორმებში არის მითითებული, რომ იზღუდება მკვეთრად, სადაც ისინი შედის კონფლიქტში ადგილობრივ ტრადიციებთან და უქმნის საფრთხეს საზოგადოებრივ წესრიგს. ამრიგად ჩვენ კი არ დავარღვიეთ გუშინ კანონი, როდესაც ჩვენი ტრადიციების შესაბამისად ვიქცეოდით და ვიცავდით ჩვენ ტრადიციებს, არამედ თქვენ და თქვენმა პოლიციამ დაარღვია კანონი, რომელიც საყოველთაოდ აღიარებული არის გამოხატვის უფლებებთან მიმართებაში. და ვის ატყუებთ და ვის აგოიმებთ თქვენ? მართლა ხომ არ ბნელა? ხო არის ჯერ კიდე ჩვენში ხალხი, ვისაც წერაკითხვა არ გვეზარება და ვინც ვერ ყვევით ასეთ რაღაცეებში. ამიტომ ჩვენ კი არა ვართ მოძალადეები და დამრღვევები კანონისა, არამედ თქვენ აი ამ თქვენი მიმდინარე ქმედებებით პირდაპირ არღვევთ ადამიანის უფლებების ნორმებს, იმიტომ რომ ეწინააღმდეგებით მათ ფუნდამენტალურ დებულებებს და მინდა რომ ეს ძალიან კარგად გაიგოთ თქვენ, ვითომ ადამიანების უფლებების დამცველებო თქვენა. გავაგრძელებ. დიდი მადლობა. გავაგრძელოთ. ეხლა რაც ეხება თვითონ იმ ფაქტს, რომ აი ამ მდგომარეობაში, ამ ვითარებაში, აი ამ ჩამოთვლილი პოლიტიკური, თუ გნებავთ, ლამის პროგრამის პუნქტების ფარგლებში არასჩანს პოლიტიკური ძალა, რომელიც ერის გულის ძახილს ხარს დაუჭერდა და შესაბამისად იმოქმედებდა. გუნებრივია ისმის კითხვა, რომაც ბიძინავ თქვათ მოისმინოს ეს ჩემი მოწოდება, შეაწუხოს სინდისმა, თქვა წავედი მე პოლიტიკიდან, ქართული ოცნება რა თქმა უნდა იმ დღესვე დაიშლება და მოდის მიშა სააკაშვილი. მე მინდა ხალხს, მე ისეთი მოწინააღმდეგე ვარ სააკაშვილის რეჟიმის, როგორც თითოეული აქ მდგომი გარდა
უმეტესობა ჟურნალისტებისა, რა თქმა უნდა, და მინდა რიად განვაცხოდო. მე ამისი არ მეშინია, იმიტომ რომ მე ღრმად მწამს, რომ ასეთ შემთხვევაში, დემოკრატიული პროცესის შემთხვევაში, ქართველი ხალხი თვითონ გამოირჩევს იმ რჩეულებს, ვინც დადებს საჯარო პირობას აი ამ ხუთი მუხლის შესრულებისა და მოიპოვებს სრულ მხარდაჭერას ჩვენი მოსახლეობისა. ამიტომ მე არ მეშინია ღია დემოკრატიისა, რომლის ვითომ მოტრფიალეების თქვენ ხართ და რომელიც თქვენს ხელში და სააკაშვილის ბოდიში რეჟიმის ხელში გადაქცეული არის ადამიანების ნების, ქართველი ხალხის ტრადიციების უგულელყოფისა და დაცინვის გაუთავებელ მასკარადად. ამიტომ წადით, დაგვანებეთ თავი და მიეცით უფლება ქართველ ხალხს თვითონ აირჩიოს ისინი, ვინც შეუსრულებენ მათ აი ამ პირობებს, რომლებიც მე არ მომიგონია, ხო? ყველგან გვესმის, ყველა ერთ აზრზე ვართ და ყველანი ხედავთ. მე არზე გაწყენთ თავს, ეხლა ყველა იმ მანკიერი და უბედური რაღაცა პრაქტიკების გამეორებით, რაზეც გუშინაც ვისაუბრეთ და რაზეც არაერთხელ მისაუბრეთ ჩემს ტელემიმართვებში, ასევე მე არაერთხელ მილაპარაკია იმაზე, რომ მე პირადად ჩემთვის უმძიმეს ჯვრად მიმაჩნია თვითონ ის ფაქტიც, რომ ასეთ ბრძოლებში მიწევს მონაწილეობის მიღება. ამას ვაკეთებ სუფთაგულით ამდენი წელია, ყოველგვარი ანგარების და თანამდებობის და ფულის სურვილის გარეშე და ამიტომ ყოველთვის საჯაროდ ვაცხადებდი და ვაცხადებ, არა მაქვს მე პოლიტიკური ამბიციები და იქნებ იმიტომაც მიდგას ხალხი გვერდში, რომ იცის, რომ სკამის გულისთვის და ფულის გულისთვის არ ვაკეთებ ჩვენ ამას. ეგრე არ არის ძმებო-დედებო. ჩემი ოცნება ყოველთვის არის დავბრუნდე სახლში ჩემს ცოლ-შვილთან და მოუარო ჩემს მიწას, ჩემს სკოლას, ჩემს საქმეს. დღეს ისევ აგორდა უდიდესი ტალღა სიბინძურისა ჩემ წინააღმდეგ, ისევ თურმე ჩემი სკოლა ძვირია და შიგნით ხალხი ვერ სწავლობს და მე ბოროტი გველეშაპი ამაზე ფულს ვაკეთებ და 1000 ის ცილისწამება, რაც თითოეულმა თქვენ და კანმა იცის და ჩემი პერსონა სულ არ არის ამდენი ყურადღების ღირსი. ჩვენ აქ მოვედით იმისთვის, რომ გაგვეკეთებინა ის, რაც გავაკეთებ. სიმართლე რომ გითხრათ, მე როგორც მორწმუნე კაცი, მე მინდა ჩემი თავი მორწმუნე ადამიანად მიმაჩნდეს, რომელიც არ აზროვნებს რაღაცა შტამპებით და რაღაცა დაპროგრამებული კლიშეებით. ყოველთვის ვუყურებ მოვლენების მიმდინარეობას და ყოველთვის ვცდილობ დავიგო რა არის ჩემი ერისნება და რა არის უფლისნება. და სიმართლე რომ გითხრათ, მიუხედავად იმისა, რომ მე ისევე როგორც თითოეულ თქვენთანაც გულწრფელად 100%-ით მინდოდა გუშინ ამ კორდონის გარღვევა და შიგნით შესვლა და ამ სეანსის შეწყვეტა, აი როდესაც დამაწყდა ყველა მყესი, როდესაც ფიზიკური ძალისაგან სრულიად გამოვიფიტე, როდესაც სიმწრისაგან აი ამ ჟურნალისტების გაუთავებელი ჩვენი ქილიკისა და დაცინვისაგან ვიგრძენი, რომ ჩემი სულიერი და ფსიქოლოგიური ძალების გამოფიტვის ზღვარზე არის, მე უცებ მივხვდი, რომ ის არის უფლისნება, რომ ჩვენ გუშინ ვერ შევედით იმ კინო დარბაში. და იცით რატომ? იმიტომ რომ მე ვფიქრობ და შეიძლება ზოგიერთი არ დამეთანხმოს, მაგრამ მგონია ბევრი დამეთანხმება, ჩვენ რო გუშინ შევსულიყავით ის პროვოკატორები, ვინც გუშინ პიროტექნიკას და პეტარდებს ისროდენ და თავში ქვებს უშენდნენ ხალხს, ხო? ის ხალხი იქ შიგნით ჩვენ მათ ვერ გავაკონტროლებდით, კიდე უარეს იზამდა და კიდე უფრო მეტი ხალხი დაბრკოლდებოდა ტრადიციული ღირებულებების მიმართ. ამიტომ მივიღოთ ეს როგორც უფლისნება, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ როგორც კაცებს გვინდოდა ამ კინოთეატრის შეწყვეტა. და ამასი არის ჩვენი ტრადიციული საზოგადოების კულტურა და უღრმესი, უნაზესი და უმტკიცესი სიბრძნე. გააკეთე ის, რაც შეგიძლია და მეანდე ყველაფერი უფალს. და მე მგონი გუშინ ეს მოხდა და დღესაც ეს ხდება. ახლა რაც ეხება ჟურნალისტების აყურადღებო ჩვენს გეგმებს, მე არ ვხედავ აქ რაღაც საჭიროებას გუშინდელის გამეორებისა, აი ამ რაღაც აღტკინებას და რაღაც უამრავ ხალხს, რომელიც იწევს, რომ ეს კინოთეატრის წინ დგომ ამ ათასობით პოლიციელს შუბლით შეასხდეს. მე ნამდვილად ყველა ადამიანი მეწოდება ის პოლიციელებიც და ის ხალხიც, ვინც ამაში მარა თითეული ჩვენთაგან ის თავისუფალი ნებით მოვიდა აქ და ჩვენ ეს არავისთვის არ დაგვიძალებია. ამიტომ ჩვენი პროტესტის ფორმა გაგრძელდება, სანამ ეს უბედურება იქნება. დღეს თუ ესენი ამ სეანსებს ჩაატარებენ, ვისაც როგორ უნდა, მე ვიცი, ნაწილი აპირებს იქ
პლაკატების სახით გააპროტესტებს, ზოგი პარაკლის გადაიხდი, ზოგი უბრალოდ დადგება, ზოგი სახში წავა და მე არავითარი ასეთი რაღაცა ორგანიზატორის ფუნქციას დღეს არ ვთავობ, კიდევ ერთხელ ვემიძნები ყოველგვარ ძალადობას, კიდევ ერთხელ ვემიძნები ყველანაირ პროვოკაციას, პეტარდის როლა იქნება ეს თუ ქვის როლა იქნება, თქვენ ნახეთ რომ განსხვავებით აი ამ ჭინკებისაგან, რომლებმაც ივნისში სისხლში აბანავეს ჩვენი ქვეყანა და თვითონ ერთი ნაკაწრი არ მიუღიათ, ისხდნენ თავთავიანთ კაბინეტებში, პარლამენტში, თავთავიანთ არასამთავრობო ორგანიზაციებში და ამ ნარკოტიკებით ეგზალტირებულ, დაქირავებულ ბოევიკებს და გაბრუებულ ახალგაზრდებს ერეკებოდნენ ამ სასაკლაოზე და სხვათა შორის ესვე ხალხი ზის ახლა ამ კინოთეატრებში, ხო? და მათ ვიცავს ის პოლიცია, ვისაც ესენი ასისხლიანებდნენ, როგორი ცინიზმია და როგორი ამოტრიალება არის ყველაფერს, არა, ჩვენს თვალწინ. ჩვენ ყველანი ძმურად ერთად ვიდექით ამ გასაწირში და ყოველთვის ერთად დავდგებით, ჩემო ძმებო, ნებისმიერ ასეთ გასაწირში. ჩვენ ყოველთვის წინააღმდგებით ასეთ პროვოკაციებს ჩვენი ტრადიციის წინააღმდეგ. ომ განსხვავებით იმ სისხლის მსმელებისა და ქაჯებისაგან და მანიაკებისაგან, რომლებიც ამას აკეთებენ იმისთვის, რომ შურთ და უნდათ რომ დაიბრუნონ ძალაუფლება ხელში და უფლება ჩვენი ხალხის ისევ ჩაგვრისა და ისევ ძარცვისა, ხო? ჩვენ ამას ვაკეთებთ უანგაროდ და მხოლოდ იმ სურვილით, რომ როდესაც ეს მორიგი განსაცდელი გადაევლის ჩვენს თავს, დაუბრუნდეთ ჩვენ საქმეებს, დაუბრუნდეთ ჩვენ ოჯახებს და ვიყოთ ის, რაც მე ღრმად წამს, რომ ვართ ნორმალური ადამიანები და არა ხაჯები და დემონები, რომლებთანაც ჩვენ გვაქვს საქმე. დასასრულს ვიტყვი, რომ აი ეს განცდა, რომ რომელი ერთი ხანძარი ვაქროთ, ლევან, როდემდე ვიქნებით ასე, რამდენზე გვეყოფა ენერგია, მე არ ვიცი პასუხი ამ უმძიმეს კითხვებზე. მე ყოველთვის ლელო ბურტელებმა ასე მასწავლეს, რომ აი შენი ხელების სიგანე არის დაახლოებით 2 მეტრი, დანარჩენი შენმა გუნდმა უნდა გააკეთოს და აი შენი ხელები, რასაც წვდება, შენი გასაკეთებელია ყოველთვის, დაუღალავად. და ჩემი გამოცდილება არის, რომ უფალი ყოველთვის მოგცემს ჩვენ ძალას და გზას, რათა აღვდგეთ აი ამ თითქოს დათბუნული მდგომარეობისაგან და ყოველთვის წინ აღვდგეთ ჩვენი ქვეყნის გარყვნას. მე 100%-ით დარწმუნებული ვარ, რომ ის, რაც ჩვენ გუშინ გავაკეთეთ, რასაც ჩვენ დღეს ვაკეთებთ და რასაც ხვალ გავაკეთებთ, არის ძალიან წარმატებული საზოგადოებრივი კამპანია ამ გარყვნილების უარყოფისა და არ მიღებისა. მე დარწმუნებული ვარ, რომ თითოეული ჩვენთაგანის ქმედების შედეგად ძალიან ბევრი ახალგაზრდა დაფიქრდება, რა არის კარგი, რა არის ცუდი და გააკეთებს სწორ არჩევანს. ახლა ხვალ მე ისევ მოვალაკ ამის გასაპროტესტებლად. ისევ ვიტყვი ერთ-ორ სიტყვას, თუ პრესას გაეხარდება ჩემი ენა ტკბილად მოუბარი, მოვიდეს და მომისმინოს, თუ უნდათ რომ ისევ მაწამონ თავისი განმეორებითი უაზრო შეკითხვებით, მე ვეცდები რომ მათდამი რაღაცნაირი კორექტულობა შევინარჩუნო და არ შევიდე ამ პროვოკაციებში, მაგრამ მე მგონია რომ მე ყველაფერი გავაშუკე. ვისაც როგორ გვინდა გავაგრძელოთ ეს პროტესტი, დიდი მადლობა ამერთად ყოფნისთვის და ღმერთმა ხელი მოგიმართოს.